წლის ვარ. მე დღეს მოვედი თავგადასავლების მოსასმენად და მე წიგნები მაცუქეს და ძალიან მომეწონა ეს წიგნები და თავგადასავალი და სახლში რომ მივალ წავიკითხავ და მადლობა თქვენ ყველას. ძალიან კარგი იყო დღევანდელი ლექცია, მომეწონა ყველაფერი და კიდევ თუ იქნება აუცილებლად მოვალ. შევხვდით მშობლებს და ბავშვებს, მე და ალექსანდრე ლორთქიფანიძე, ველაპარაკეთ წიგნიერების მნიშვნელობაზე და მიხარია, რომ მათი ჩართულობა იყო ძალიან აქტიური, დანარჩენს ალბათ სანდროც გვეტყვის. მეც მიხარია, რომ შევუერთდი ენ კვადრატის და ლიბდი გამ ინიციატივას, იმიტომ რომ საბავშვო ლიტერატურა უმნიშვნელოვანესი დარგია ლიტერატურის და მოგვეცა ამის შესაძლებლობა მე და გიორგის, რომ ბავშვებისთვის უფრო მეტად შეგვეყვარებინა წიგნები და მათ შორის გვესაუბრა ჩვენს წიგნებზე.